მისვლას პარლამენტში რამდენიმე მინისტრთან ერთად. ქართული ოცნების პასუხი როგორ იქნება? გაგა კახიანი ის წარმოადგენს სწორედ ოცნებას და უმრავლესობას პარლამენტში. ბანო გაგა, მოგესალმებით. პირველ რიგში, რამდენად შესაძლებელია განსაკუთრებით წინა საარჩევნო დექნება ალბათ, ეს ვთქვათ, სანახაობრივი ღირებულება ამას უმცირესობის ფორმატში პრემიერი და მინისტრები შეხვდნენ პარლამენტარებს? მოგესალმებით, მოგესალმებით ეგრე მაყურებელს. ვიახსრულიათ ვეთანხმები პრემიერის შეფასებას, რომელიც მან გააკეთა გუშინდელ აქციასთან მიმართებაში და ზოგადად იმ თემასთან მიმართებაში, რომელიც ესოდენ, ესე ვთქვათ, აჟიტირებული გახდა ოპოზიციის და განსაკუთრებით ნაციონალური მოძრაობის მხრიდან. მაგრამ მთავარი ეს არ არის, მთავარი ეს არ არის, თუ რას ფიქრობენ ისინი და როგორია მათი მიდგომა ამ საკითხთან მიმართებაში. მთავარია, რას ფიქრებს საზოგადოება და მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ თემის გარშემო საკმაოდ ინფორმირებული არის საზოგადოება, იმიტომ რომ ჩვენ ვცდილობთ, რომ სწორი ამ რაღაც დეზინფორმაციის ამ ძალიან დიდ ნიაღვარს დაუპირისპიროთ სწორი რეალური ინფორმაცია, რაც ამ თემასთან დაკავშირებით არსებობს. ანუ, ბატონ გაგა, თქვენ აი ამ ფორმულირებაშიც ეთანხმებით, იმიტომ რომ ფორმულირებაშიც ეთანხმებით პრემიერს, რადიკალები ეს ჩვენ გვახსოვს, რა დროიდან ეძახდნენ ეროვნულ მოძრაობების დროს იყვნენ რადიკალებად შერაცხული ეროვნული მოძრაობის წარმომადგენლები. რადიკალები და პროვოკატორები, თქვენ ასე აღიქვამთ ოპონენტებს, რომელთა ნაწილი თქვენ პარლამენტში, თქვენს გვერდით ხედან მათი ნაწილი, ნაწილი ასევე საპარლამენტო შემადგენლობასთან ერთად გუშინ აქციას მართავდა საკრებულოსთან, მათთვის, ვთქვათ, მათი განცხადებით, ქალაქისთვის ძალიან მტკივნეულ თემაზე. ანუ თქვენთვისაც ეს ისინი არიან რადიკალები და პროვოკატორები? დიახ, დიახ, მე ეს ვთქვი, რომ სწორედ პრემიერის შეფასებას ვეთანხმებით, რომ ეს ეხება ნაციონალურ მოძრაობას კონკრეტულად. დიახ, ისინი არიან რადიკალები, ყველაფერზე, ესე ვთქვათ, წამსვლელები არიან პოლიტიკური თვალსაზრისით იმისათვის, რომ რაღაცნაირად პოლიტიკური დივიდენდები დაიწერონ. ეხლა წინა საარჩევნო პერიოდია და გვესმის, რომ ამით არის ყველაფერი, ესე ვთქვათ, განპირობებული მათი ესეთი აქტივობა და ის, რაც ამ ზოგადად ნაციონალურ მოძრაობას სხვა, ეხლა ეს ამ ახალ სხვა არ ვამბობთ, არა, მთელი ამ ხნის განმავლობაში არჩევნების წინ ანამდეც სწორედ ამით იყო გამორჩეული ეს გუნდი, რაღაც რადიკალიზმით, დესტაბილიზაციით, აი ამ ფორმებით, ესე ვთქვათ, პოლიტიკური მოქმედებების, აი ქმედებების, რაც განსაკუთრებით არჩევნების წინ ხდება უფრო თვალსაჩინო. ანუ ეს არის გუნდი, რომელიც თავისი პოლიტიკური ვიწრო ინტერესებიდან გამოდის და შეიძლება ამ თავის ინტერესებს ქვეყნის ინტერესების გადა ყოველს, მათთვის მთავარი სხვა რამ არის თავიანთი. ბატონ გაგა, სად მოაწყვეს დესტაბილიზაცია? სად მოაწყვეს დესტაბილიზაცია და ასევე შეკითხვა მაქვს ოპოზიციას, რომელიც 2012 წელს აი ამ კოალიციის ფარგლებში მოვიდა ხელისუფლებაში. თქვენ პირადად შეიძლება არ გულისხმობთ, მაგრამ მათ აქვთ აქციებზე დგომის და პროტესტის ჰქონდათ დიდი გამოცდილება. ანუ თქვენ პროტესტი გიკვირთ თუ აი ამ ადამიანების პროტესტი არის თქვენთვის მიუღებელი? არა, არ მიკვირს. რატომ მიკვირს? ის, რაც კანონის ფარგლებში მათთვის არის შესაძლებელი და ზოგადად კანონი ამის შესაძლებლობას იძლევა, რა თქმა უნდა, ნებისმიერ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეს და მათ შორის პოლიტიკურ ჯგუფებს აქვთ თავისი აზრის გამოხატვის შესაძლებლობა. მაგრამ ის, რასაც მე ვამბობ, ეს ნაციონალურ მოძრაობას ეხება. ხა თქვენ მკითხეთ, რომ სად დაინახეთო ესეთი რამეო, რომ ხო, დესტაბილიზაცია უფრო როგორი შეფასება, იცით, სამართლებრივი? დიახ, გეტყვით, მიზეზი, რის გამოც, აი 2016 წლის არჩევნებს, საპარლამენტო არჩევნებს შეგახსენებ, ხო? მიზეზი, რის გამოც მოხდა ნაციონალური მოძრაობის გაყოფა, ხო, იყო რა, რომ ერთი გუნდი, ერთი ნაწილი, ესე ვთქვათ, ანუ დღეს უკვე ნაციონალური მოძრაობის წევრები ვინც არიან, იყვნენ აშკარად რაღაც, აი ესეთ დესტრუქციული ქმედებების მომხრეები, დემონსტრაციების, რაღაც ბოიკოტირების, არეულობების და ასე შემდგომ. და მეორე ნაწილმა ამ გუნდის, რომლებიც მოიყო, ხო, ნაციონალურ მოძრაობას, უფრო რეალისტურად შეაფასა მაშინ ის მდგომარეობა, იმიტომ რომ კარგად მიხვდნენ და განჭრიტეს, რომ ესეთი ქმედებები მათ ძალიან ცუდად დახვდებოდა. ანუ თქვენთვის უფრო მისაღები ევროპული საქართველოს ტაქტიკაა? ბატონ გაგა,
Քեն թույս ու պրոմիսաղեմի Եվրոպոլի Սակարթոլոս տակտիկա։ Արա, այս էրդը մեմատ գանույխիլա, ռոգործ այսետք այդ էրդի պոլիտիկուրի մենտալովի զգունց, ինդա Եվրոպելի ուներդա, նեմատ Համիտ իսինի հաղաց գանսխավել բուլիշ է խետուլ է բեմի սարիան։ Կասագեմիա, բատուկակա, բոլո կիտխա։ Ասկեր մանը պիրոդի գայիք սեն է, ով ամրավի, դիա։ Ուկացրավատ բոլոք իտխամ ինդա դագիսուատ ես է խեբա վիտաց դավից խերոմ, Եվրոպուս ապրոցեդուրը կոմիտեց խեմցղանելութ, Եվրոպուս Սակարթոլոս Սուրս պրեմիերիս մինիստրեպտան էրտատ մոծույվար, Մե ամիս առաննայր միզան շեցոնի լոբաս վերբ խետալ, միտում էտ ես ամսակիտան մի մարդեպաշի, անու ես թե մագարչը դա ամսակիտան մի մարդեպաշի, խով, ամսակիտան մի մարդեպաշի, այսի դրոգորի մտգոմարիով ռիալոբա արիս, Հաղացից գադացիմա ռիալուրա ծավարի արիս միլիարդիան ինվեստիցիազ է, հոմելից կվեղնիստույսա ձալիան բեորիկ ուտխի դանախուլի արիս ումնիշնոլովանեսի ինվեստիցիա, էկոնոմիկորի թվալսադրիսիտ, առապերսու հեկրիացի ուլի զոնայի կունել ադա խելատվալ սազրիսիտ, այս պրոյեկտի արիս, կեղնիստույս ազնա միտում էտ ես կավակիտի զանյան ունդությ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  Ապոզիցիա, ստիլովս պոլիտիկուրի, սպեկտակլևիս դադմաս, ձալյան մանտիալ դրոտխա, սխա ռամը շետեկս է գատուրիս մատի ես կմետեպևի առարիս, դա պոլիտիկուր, սպեկտակլևիս դադմի շեսազելուվաս, չու Ես կտաժղերեպ դամետեր շիրեք, լամի շեմդեք նինոք ալանդած է նացիոնալուրի մոծրավոպիտան։